Selim Tawari literatūruli maulenis Sabas priziorebis gamotsxadebidan Norikuri შემდეგ ერთ-ერთი ნომინანტი მწერალი ზურაბ ლეჟავა ამბობს რომ უსამართლოდ მოექცნენ. Საუკეთესო კრებულის ნომინაციაზე მისი წიგნის სინაღდე სიყალბისა იყო წარდგენილი, თუმცა გამარჯვება წელს ბესო ხვედელიძის ერგო კრებულისთვის წითელი. ზურაბ ლეჟავა არა მარტო წლევანდელ, არამედ გასული წლების საბას ჟიურის წევრების სუბიექტურობაზეც საუბრობს. წერალი ზურა ლეჟავა წლის მთავარი ლიტერატურული კონკურსის საბას ჟიურის წევრების არაობიექტურობაზე საუბრობს. 2010, 11 და 12 წლებში გამართულ საბას ფინალში მისი კონკურენტები კოტე ჯანდიერი, მაკა მიქელაძე და ბესო ხვედელიძე იყვნენ. საბას საუკეთესო კრებულის პრიზებიც სწორედ ამ წერლებმა მიიღეს. ზურა ლეჟავა ღიად აცხადებს, რომ მისი კრებულები სამივე წელს სჯობდა კონკურსანტების შემოქმედებას. მიმაჩნდა და ახლაც მიმაჩნია, რომ სამივე ჯერ ჩემი კრებულები ჯობდა გამარჯვებულთა კრებულებს. ლეჟავას ამ განცხადებაზე საბას წლევანდელი პრიზიორი ბესო ხვედელიძე კომენტარს არ აკეთებს. შარშანდელი საბას საუკეთესო კრებულის ავტორი მაკა მიქელაძე კი ზურა ლეჟავას განცხადებას ასახსნის. ალბათ ბატონ ზურას დაავიწყდა, რომ ბატონ კოტესაც ჰქონდა შეტანილი ალბათ 1-3-4 წიგნი, რომელიცაც არაუღია საბა. Ბატონ ბესოსაც ჰქონდა შეტანილი ალბათ 5-6 წიგნი, რომელსაც არაუღია საბა. მე ვიყავი 4 ჯერ ნომინირებული და არა მიღია საბა. და არავისთვის არ მომითხოვია 4000-ები მათთვის, ვინც იმ წელიწადს აიღო საბა. საბას წლევანდელი ჟიურის წევრი ანდრო ბუაჩიძე ამბობს, რომ ჟიურის 5-ვე წევრის აზრი საუკეთესო კრებულის ავტორის არჩევაში ერთმანეთს ემთხვეოდა. ყველა ავტორს აქვს პრეტენზია. და ყველა ადამიანს გონია, რომ თვითონ ყოველს შეუბია. ზურაბ ლეჟავა ძალიან კარგი მწერალი არის, მაგრამ მოხდა ისე, რომ 5 კაცია ჟიურიში და ამჯობინეს სხვა მწერალი. ზურა ლეჟავა 5 პროზაული კრებულის ავტორია. მისი მოთხრობები ევროპის 18 საუკეთესო მოთხრობათა კრებულშია შესული. 15 საუკეთესო ქართულ მოთხრობათა შორის კი მისი ნაწარმოებები 7 ჯერ არის დასახელებული.